ტაროს გაშლა ახალ ნაცნობზე. Ახალი ნაცნობი, ახალი ურთიერთობა, ნახოთობა. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და შვიდ პოზიციად, ანუ შვიდი შეკითხვა იქნება დასმული. პირველი. არის თუ არა მზად ის სერიოზული ურთიერთობისთვის თქვენთან? პირველი. მეორე. მისთვის რომელი თვისება ყველაზე მნიშვნელოვანი გოგოში? მესამე. ურთიერთობის როგორ ფორმაც იზიარებს ეს ადამიანი? თავისუფალ ურთიერთობას თუ აუცილებლად დაოჯახებას? ვნახოთ. მეოთხე. როგორი ურთიერთობით იქნება ეს ადამიანი თქვენთან? როგორი ურთიერთობით, რუსულად წერია და ვთარგმნითან. ხო. როგორ ურთიერთობაში იქნება ეს ადამიანი თქვენთან? მეხუთე. მისი პოზიტიური მახასიათებლები, მისი ხასიათის პოზიტიური მახასიათებლები რა არის ეს? მეექვსე. მისი უარყოფითი ნეგატიური თვისებები ხასიათის. მეშვიდე. პერსპექტივა თქვენი ურთიერთობის 6 თვეში როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? ნახოთ. ვისაც აინტერესებს აი ამ შეკითხვებზე პასუხის გაცემა, დარჩით ვიდეოს ბოლომდე. ვნახოთ ახლა პირველი. მზად არის თუ არა ეს ადამიანი, რომ თქვენთან სერიოზული ურთიერთობა ჰქონდეს? კი ბატონო, მზად არის. და თქვენთან ერთად ეს ადამიანი ბედნიერი იქნება თუ თქვენთან ერთად გაივლის აი ამ გზას. ბედნიერი იქნება. სამყაროსაც სურს თქვენი ერთად ყოფნა. ეს ძალიან კარგია. მეორე. რომელი თვისება არის მისთვის მნიშვნელოვანი ქალბატონში? რომელი თვისება? ერთგულება, გრძნობიარობა, სიყვარული, მიმტევებლობა, მოთმინება და აგრეთვე ფიქრი, ცოტა სევდიანობაც. მესამე. ურთიერთობის რომელ ფორმატს ამჯობინებს ეს ადამიანი? დაოჯახებას თუ თავისუფალ ურთიერთობას? დაოჯახებას. კი ბატონო. მეოთხე. რომელ ურთიერთობას შემოგთავაზებთ ეს ადამიანი? ეს ადამიანი არის თქვენი ბედი. შემდეგ. მისი პოზიტიური მხარეები, მისი ხასიათის პოზიტიური მხარეები. მისი ხასიათის პოზიტიური მხარეები, ეს არის ერთგულება, პატიოსნება, უღალატობა. აგრეთვე გვერდში დაგიდგებათ და დაგიცავთ, აი ეს არის მისი უმთავრესი, ძალიან ისეთი კეთილშობილური თვისებები. მეექვსე, მისი ნეგატიური თვისებები, ნახოთ. მისი ნეგატიური თვისებები, ეს არის ძალიან ისეთი გულჩათხრობილი, სევდიანი და სხვათაშორის ხანდახან ეჭვიანიც. და აი ამ ეჭვიანობასთან დაკავშირებით ცოტა სევდიანიც, ნერვიულობს. მომენტებში ნერვიულობს. თქვენი დაკარგვა არ უნდა. მეშვიდე. პერსპექტივა თქვენი ურთიერთობის, ნახოთ. თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა. რაღაცა ან ვიღაცა გიშლით ხელს. აბა ვნახოთ, შევხედოთ ერთი. ვინ შეიძლება იყოს ეს? ვინ არის ეს ქალი? ვიღაცა ქალი, რომელსაც თავისი პირადი ცხოვრება არ გააჩნია და ცდილობს, რომ აი სხვებს დაუნგრიოს ცხოვრება, სხვები გაამწაროს, რაღაცნაირად ცუდი ინფორმაციები გავრცელოს,
და დაატრიალოს ასეთია. აბა თქვენი სურვილი რომ ეს პიროვნება იყოს თქვენს გვერდით სულ. თქვენი სურვილი 50-50-ზე. კი ბატონო, აქ ამოვიდა სამართლიანობის არკანი და აგრეთვე იუსტიცია. Ну, იუსტიცია როგორც სამართლიანობა, სამართალი. ხო, ვნახოთ აბა შემდეგ. არის ვილაცა. კი, როგორც ბედი ისე ჩანს ეს ადამიანი. ფორტუნა. როგორც ბედი და ვნახოთ აბა თქვენ და ის ხელის მოწერა. და ამოვიდა დაოჯახებაც. ნახეთ, როგორ აეწყო ხედავთ. ამოვიდა დაოჯახება, გამრავლება, შვილები, დიდი ოჯახი, მხიარულება. მხიარულება გიყვართ ცხოველები? ცუგაც ყავთ აქ თითქოს. აი ესე, რა თქმა უნდა, ეს არის მომავლის პასუხი. არის დიდი შანსი, არის დიდი არის დიდი ბედნიერების პერსპექტივა, რომ თქვენ იყოთ ერთად. და მაინც მაინტერესებს მე ვინ არის ის ადამიანი, ვინც გიშლით ხელს. ვინ არის ის ადამიანი, ვინც გიშლით ხელს? აი ორგული ვიღაც. არ ვიცი ვინ არის ეს მეგობარია, ოჯახის თუ ვინ არის. თქვენკენ თუ მისკენ. ძვაკასი თუ დაქალი. ამ შემთხვევაში ფრთხილად იყავით. ყველას ნუ გადაუშლით გულს. და ყველასთან ნუ იქნებით გულახდილი. ყველას ნუ ელაპარაკებით თქვენს ბედნიერებაზე. ბედნიერება ეს არის თქვენთვის საჩუქარი, სამყაროდან წამოსული საჩუქარი. და ამიტომ უნდა გაუფრთხილდეთ თქვენს ბედნიერებას. ვნახოთ ეს კონკრეტული პიროვნება როგორ ჩანს. კონკრეტული პიროვნება პირდაპირ სევდაშია თქვენი ბედნიერებით. თქვენი ბედნიერებით ამ პიროვნებას მიანიჭეთ ძალიან დიდი ტკივილი, მიაყენეთ ასე ვთქვათ. ქალბატონია. ქალბატონია. და სვათაშორის, აი რა უნდა, არ ვიცი, ფინანსურად ძლიერია, მაგრამ მარტო. მას არ ყავს გვერდით პარტნიორი და მთლიანად არის გადართული აი ამ თავის ფინანსებზე. და ხანდახან რო გაახსენდება ხოლმე რომ მას არ ყავს პარტნიორი და ასე გადის წლები, რომ არავინ არ ყავს, არის მარტო. აი მე რეიწებს ნერვიულობას და მე რეიწებს სხვების ურთიერთობის გარჩევას და სხვების ურთიერთობის გაფუჭებას. ვნახოთ სამყაროდან მისთვის რა მოდის, რა ბუმერანგი. ემოციური გარღვევა და ნერვიულობა. Ну, რა თქმა უნდა, ეს ადამიანი არ არის კარგი რეჟისორი და სცენარისტი თავის ცხოვრების. წინაღმდეგ შემთხვევაში ასე არ იქნებოდა. რაც უფრო მოემატება წლები, მით უფრო გაუძნელდება დაოჯახება. ამიტომ დროულად იმოქმედეთ და იფიქრეთ, ქალბატონებო, დაოჯახებაზე. იმიტომ რომ მერე და მერე მამაკაცები უფრო ხშირად ოჯახდებიან და თქვენ გაგიჭირდებათ ასე ვთქვათ მეწყვილეს ოვნა. ან უნდა იყოთ ვიღაცის საყვარელი, ან უნდა დარჩეთ მარტო. ხო, ან შეიძლება ქვრივი შეგხვდეთ კაცი. მოკლედ თავის დროზე უნდა იფიქროთ, თავის დროზე. აი სადღაც 30 წლამდე. 30 წლამდე უნდა იფიქროთ დაოჯახება. ნახოთ აბა თქვენ 30 წლამდე დაოჯახების საკითხი. 30 წლამდე თქვენ შეგხვდებათ ძალიან ისეთი შეუმდგარი მამაკაცი, რომელთანაც უბრალოდ ოჯახის შექმნის სურვილი არ გექნებათ. აბა ნახოთ ერთი 25 წლამდე თუ არის შანსი. 25 წლამდე ძალიან ემოციებში ხართ და ადვილად გიყვარდებათ ადამიანები და შეცდომებს უშვებთ. 35 წლამდე. 35 წლამდე რაც უფრო გამოჩნდება ვარიანტი, უფრო ყოყმანობთ. გადავდგა თუ არა ნაბიჯი, გადავდგა თუ არა ნაბიჯი. 35 წლის ასაკში უკვე უფრო გიჭირთ გადაწყვეტილების მიღება. 38 წელი. 38 წლის ასაკში. 38 წლის ასაკში ხართ საქმეში ჩაფლული და კარიერა.
ორმოცი წლის ასაკში. ორმოცი წლის ასაკში უკვე ფიქრობთ მიშველეთ. გამომიყვანეთ ამ სიტუაციიდან. ორმოცი წლის ასაკში უკვე უფიქრდებით თქვენს მდგომარეობას. გინდათ რომ ყავდეთ ოჯახი, შვილები, ქმარი. 42 წელი. 42 წელი. 42 წელი ეს ისეთი რაღაცა, ისეთი ასაკია, როცა პარტნიორი ჩანს, მაგრამ არც უშვებთ ახლოს და უფრო კარიერას აწვევით და კითხულობთ მენტალურად იზრდებით. თან საქმე და თან კიდევ დაოჯახების საკითხიც. ადვილად ვერ ახდენთ აი ამ დაოჯახებას და ამ საკითხის მოგვარებას. 45 წელი. 45 წელი მარტო ხართ და ერთობით ფინანსებით და წარმატებით. Ну, რაღაც თითქოს რაღაცა ხარისხიც გაქვთ უკვე. სამსახურში თუ არ ვიცი, რაღაცა წოდება, რაღაცა ხარისხი. ეს რომელი ასაკი იყო? Ну, რაღაც გვინდა ახლა მეტი გავაგრძელოთ. აქ ჩანს ქალის ტიპაჟი, რომელიც ცდილობს დაოჯახებას, ცდილობს, მაგრამ ძალიან უკვირდება. ძალიან უღრმავდება პარტნიორს. წუნიამ თქვა, რომ მერტი დავიწუნე ათმა მეო და კიდევ მემეძახიან წუნიასო. შემოკარგებო, მოდით რა იდეალურები არავინ არ ვართ. არავინ არ ვართ და რაღაცაზე უნდა დახუჭოთ თვალი. გამოჩნდება პიროვნება. ყოველმხრივ ახლა თქვენი მოსაწონი არ იქნება ეს ადამიანი. რაღაცაზე დახუჭეთ თვალი, რაღაცა აპატიეთ, რაღაცაზე გაჩუმდით, მოკლედ აი ასე, მიიღეთ. დამიჯერეთ მე თქვენ, რომ უბრალოდ მარტო არ იყოთ და 50 წლის ასაკში აღარ ფიქრობდეთ და 46 წლის ასაკში არ ფიქრობდეთ ხელოვნურ განაყოფიერებაზე. ხო გესმით? დრო მაინც ბუნებრივი სულ სხვა, ბუნებრივი, ბიოლოგიური შვილი, რა თქმა უნდა. აი ასეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის, რა თქმა უნდა, ჩემი მოსაზრების დამატებითაც პლუს. მე რასაც ვფიქრობ ამ ყველაფერზე. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა. გამოხატეთ თქვენი საბეჭდილება, ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ, მოიწონეთ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ და არო თქვენსავე შეკითხებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.